ეს დღე ჩვენ ყველასთვის არის საზეიმო დღე, როცა ჩვენ აღნიშნავთ ჩვენი პირველი კონსტიტუციის 100 წელს. ერთი საუკუნის წინ ამ დღეს დამოუკიდებელი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელმა კრებამ ქვეყნის პირველი კონსტიტუცია მიიღო. საბჭოთა ოკუპაციის გამო მან მხოლოდ 4 დღე იარსება და არ შეიძლება რომ ახლა არ აღნიშნოთ ის 8 წლი იმ ადამიანის, რომელსაც ბათუმში ძალიან დიდ რისკის ქვეშ სწორედ შეძლო და დაბეჭდა ეს კონსტიტუცია. ეს იყო ბატონი ნიკო ხვინგია და სამწუხაროდ ვეძებეთ, მაგრამ ვერ მოვნახეთ დღევანდელ დღეს მისი შთამომავლები. თუ არიან, ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ამ ადამიანს მართლაც ეკუთვნის ის აღიარება, რაც თავის სიცოცხლის დროს და მერეც ვერ მიიღო. თუმცა პირველი კონსტიტუცია იქცა ამის სიმბოლოდ, თუ როგორი უნდა ყოფილიყო დამოუკიდებელი და დემოკრატიული საქართველო, სიმბოლო იმედის. ის ერთ-ერთი პროგრესული კონსტიტუცია იყო ევროპის კონტინენტზე და ჯერ კიდევ მაშინ აღიარებდა მთავარ ღირებულებად ერისა და პიროვნების თავისუფლებას, დემოკრატიასა და სამართლებრივ სახელმწიფოს, სადაც კანონი უზენაესია და კანონის წილაშე ყველა თანასწორია. საქართველოს პირველ კონსტიტუციაში ასახულია იმ დროს ჯერ კიდევ თეორიაში არსებული ისეთი პროგრესული და დემოკრატიული დებულებები, როგორიცაა საპარლამენტო მოწყობა და მმართველობის დაბალანსებული სისტემა, საყოველთაო, თანასწორი, პირდაპირი, ფარული და პროპორციული არჩევნები, სიკვდილით დასჯის გაუქმება, ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის შემოღება, მოქალაქეთა უფლებების და თავისუფლებები, კანონის წინაშე მათი თანასწორობა, განურჩევლად სექსისა, ეროვნული თუ წოდებრივი კუთვნილებისა, ეროვნული უმცირესობების თავისუფალი სოციალურ-კულტურული განვითარება, საყოველთაო საარჩევნო უფლება, ქალთა და მამაკაცთა საარჩევნო თანასწორობა, რაც ჯერ კიდევ 1918 წელს საკანონმდებლო ორგანოში ქალი დეპუტატის, ამასთან მსოფლიოში პირველი მუსლიმი დეპუტატი ქალის არჩევის სამართლებრივი გამოძახილი იყო. სწორედ ამ ფასეულობების აღიარებით გამოირჩევა 1921 წლის კონსტიტუცია. არა მხოლოდ საუკუნის წინ შექმნილ, არამედ თანამედროვეობის ძირითად კანონების შორის. სწორედ ეს ფასეულობები შემოინახა ჩვენმა ისტორიულმა მეხსიერებამ, ისინი ვერ წაშალა საბჭოთა ოკუპაციის ხანგრძლივმა წნეხმა. მართალია, პირველი რესპუბლიკის კონსტიტუციამ ვერ დაიცვა დამოუკიდებლობა, თუმცა მომავალ თაობებს გადასცა დამოუკიდებელი სახელმწიფოს აღდგენის სამართლებრივი საყრდენი. 1921 წლის კონსტიტუციამ ფუნდამენტური როლი შეასრულა ისტორიულ წარსულთან ჩვენი კავშირის შენარჩუნებაში, როგორც მის მეათე მუხლშია ნათქვამი, ეს კონსტიტუცია ძალაშია, მუდმივ და შეუწყვეტლივ. შესაბამისად, 1991 წლის საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი, 1921 წლის კონსტიტუციის სამართლებრივ მემკვიდრედ აღიქმება, რაც შემდეგ 1995 წლის კონსტიტუციაში აისახა. მიუხედავად იმისა, რომ მუდმივად შიგნიდან თუ გარედან ხელს უშლიდნენ ქვეყანაში მიმდინარე ეროვნულ და დემოკრატიულ პროცესებს, ვერავინ გვათქმევინა უარი ჩვენს ძირითად დემოკრატიულ ღირებულებებზე, რომლებიც 1921 წლის კონსტიტუციამ განამტკიცა. ეს თარიღი
100 წელი ნათლად გვაჩვენებს, რამდენად მნიშვნელოვანი იყო და არის ქვეყნის წინსვლისთვის დამოუკიდებლობიდან დღემდე ერის ერთსულოვნება. კონსტიტუცია ის ღერძი და ხერხემალია, რომელიც კრავს სახელმწიფოს და ზურგს უმაგრებს მას. ამდენად კონსტიტუცია ერთის მხრივ არის ჩვენი სულიერი, ისტორიული და სამართლებრივი კავშირი ჩვენი ქვეყნის წარსულთან. ამავე დროს ის დღევანდელი სახელმწიფოს რეალური საყრდენია და ასევე ჩვენი მომავლის ფუნდამენტია. აქედან ნათელი უნდა იყოს, რომ ჩვენი სამართლებრივი საყრდენის რღვევა სახელმწიფოს რღვევაა. გამსახურდიას ლეგიტიმური ხელისუფლების დამხობა კონსტიტუციის პირდაპირი უგულველყოფა იყო. ყოველი ამგვარი მცდელობა დღესაც, თუნდაც ზვიადისა და მერაბის სახელების გამოყენებით, პირველ კონსტიტუციაში ასახულ ფუნდამენტურ დემოკრატიულ პრინციპებს და შესაბამისად ჩვენ სახელმწიფოებრიობას ეწინააღმდეგება. დიდი დრო დავკარგეთ და დღესაც ვკარგავთ გაუთავებელ დაპირისპირებისა და პოლარიზაციაში. წინსვლის გზა კი მხოლოდ ერთიანობასა და საერთო მიზნისაკენ შეთანხმებული ნაბიჯებით სვლაშია. ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ სამართლის ტრადიციებით, საქართველოს სხვადასხვა მხარეში განვითარებული სამართლის ისტორიული ადათ-წესებით. ეს ტრადიცია ქმნის ჩვენი კონსტიტუციონალიზმის განსაკუთრებულობას. ეს ტრადიცია გრძელდება დღემდე. მინდა გამოვხატო პატივისცემა ყველა კონსტიტუციონალისტის მიმართ, მათ მიმართ, ვისაც წვლილი მიუძღვნის ჩვენი 1995 წლის კონსტიტუციის შექმნასა და შემდგომ მასში შეტანილი ყველა ცვლილების ჩამოყალიბებაში. შეგვიძლია ყველამ ერთად ვიამაყოთ კონსტიტუციის ბოლო რედაქციით. ეს ახალი რედაქცია ეფუძნება ადამიანის ღირსების, როგორც უზენაესი ღირებულების იდეას, იგი აწესებს დახვეწილ ახალი ტიპის ევროპულ საპარლამენტო მმართველობას, ძლიერი პარლამენტით, ძლიერი ბერკეტებით ოპოზიციის ხელში, ქმედითი მთავრობით, დამოუკიდებელი სასამართლო ხელისუფლებით და ზეპარტიული პრეზიდენტით. აწესებს მთელ რიგ ახალ უფლებებს, სოციალურს, საზოგადოებრივს, ეკოლოგიის თუ ჯანდაცვის დარგში, რითაც წამყვანი კონსტიტუციების რიგებში ეწერება. მე პირადად ამაყი ვარ, რომ ვეკუთვნი იმ ემიგრაციას, რომელიც 1921 წლის კონსტიტუციით ცოცხლობდა და ბოლომდე სწამდა მისი აღდგენისა. ამაყი ვარ და დიდი პასუხისგებლობას გრძნობ, რადგან პრეზიდენტის უმაღლესი ვალდებულება სწორედ კონსტიტუციის და მისი პრინციპების ერთგულებაა. მჯერა, რომ ერთსულოვნებითა და მთავარი ფასეულობების გარეშემო გაერთიანებით საქართველო გახდება ძლიერი ევროპული სახელმწიფო. სწორედ ისეთი, როგორზეც ოცნებობდნენ ჩვენი წინაპრები, რომლებმაც მიიღეს საქართველოს პირველი კონსტიტუცია, ისეთი, როგორსაც ჩვენი კონსტიტუცია კარნახობს. ჩვენი კონსტიტუციას ჯერ კიდევ გარდამავალი სახე აქვს. რამე თუ ჩვენ გადასალახი გვაქვს უმთავრესი გამოწვევა, გაუცხოება ჩვენს განუყოფელ ნაწილთან, აფხაზ და ოს ხალხებთან, საქართველოს ხალხის გამთლიანება, ჩატეხილი ხიდის აღდგენა და ერთად კონსტიტუციის დასრულება, ეს არის ჩვენი მიზანი. ამ მიზნისკენ გადადგმული ერთი მცირე, მაგრამ სიმბოლური ნაბიჯია საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქციის თარგმნა და გამოცემა აფხაზურ ენაზე. კიდევ ერთხელ მინდა ყველას მოგილოცოთ დღევანდელი დღე და მადლობა მოგიხადოთ ყურადღებისთვის.